ეს არის JavaScript-ის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 24. ამ ვიდეოში ავხსნით associative arrays და როგორ განსხვავდება ეს ამ ტიპის array ჩვეულებრივი arrays-გან. ეს რა ავხსნით პირველ რიგში დავწეროთ. შევქნათ ჩვეულებრივი array. ცარიელი array იყოს. და როგორც ახსნილი გვაქვს, array-ს აქვს თავისი ინდექსები. მაგალითად ჩვენ შეგვიძლია PC ინდექსების ნომრების მიხედვით მივუწოდოთ მათი ღირებულებები, როგორც არის PC ინდექსი 0, უდრის რაიმე ნებისმიერ სიტყვას ან ღირებულებას, რომელიც გვინდა რომ ეს იყოს. მაგრამ associative array განსხვავდება იმით, რომ ინდექსს არ იყენებს და იყენებს სიტყვებს, ინდექსების მაგერ. მაგალითად რო ჩავწეროთ აქ PC, აქ ჩავწეროთ ჯვალებში CPU. CPU არის ცენტრალური პროცესორი. და ეს უდრის და დავწეროთ მაგალითად i7 პროცესორს. ანუ ჩვენ შეგვიძლია ინდექსის გამოყენების მაგიერ, როგორც არის 0-დან ზემოთ, გამოვიყენოთ სიტყვები, რომელიც ასოცირდება იმ ნაწილთან, რომელსაც array-ში გვუთითებთ. შემდეგ მოუთეთ PC და სხვა სიტყვა რაიმე. ვინ ამ არეის ნაწილების ეკრანზე გამოტანა, უბრალოდ წერტ არეის სახელს და ინდექსში, ინდექსის ადგილას წერტ სიტყვას, რომელი ღირებულებაც გვინდა რომ გამოვიტანოთ. მაგალითად აქ ვწერ 0, გამოიდას undefined, რადგან 0 არ გვაქვს მითითებული არსად. undefined-ს გვიწერს, მაგრამ თუ მივუთითებთ აქ სიტყვა CPU-ს, ჩვენ CPU defined-ი გვაქვს, ანუ შექმნილი გვაქვს ეს array და მისი ღირებულება Intel-ის პროცესორი. და გამოიტანა Intel-ის პროცესორის სახელი ეკრანზე, რაც შევწერეთ. იგივე შეგვიძლია გავაკეთოთ GPU-ზე. და გამოიტანა GPU-ს სახელი. ანუ დიდად არ განსხვავდება ჩვეულებრივი array-ისგან, მაგრამ ჩვეულებრივი array თუ იყენებს ინდექსს, ამ ტიპის array იყენებს ინდექსის მაგიერ სიტყვებს. და ამ სიტყვებზე შეგვიძლია ასოციაცია გავაკეთოთ სხვა სიტყვებს, რის გამოტანა და გამოყენება უკვე შეგვიძლია ჩვენ კოდში. მადლობა ყურადღებისთვის, თუ ეს ვიდეო დაგეხმარათ ან მოგეწონათ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალში ხვდებით.